ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება. გაეროს გენერალური მდივანი საერთაშორისო საზოგადოებას აფრთხილებს ბოსნიაში დაშვებული შეცდომები სირიაში არ გაიმეორონ. სრებრენიცაში 1995 წლის მასობრივი მკვლელობის ადგილის მონახულებისას გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ მაშინ გენოციდის თავიდან აცილება გაერომ ვერ მოახერხა. სრებრენიცას ტრაგედიასთან პარალელის გავლების დროს პანგიმუნმა მსოფლიო თანამეგობრობა სირიაში სისხლის ზღვის შეჩერებისკენ მოუწოდა. გაეროს გენერალური მდივანი ერთკვირიანი ბალკანური ტურნეს ფარგლებში ორდღიანი ვიზიტით ბოსნია ჰერცეგოვინაში შეჩერდა. I'm standing here. როცა სრებრენიცას გაკვეთილი უკვე გვაქვს, საერთაშორისო საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ სირიაში სისხლის ზღვა შეჩერდეს. არ მინდა რომ მოცი წლის შემდეგ ჩემი რომელიმე მემკვიდრე სირიაში ვიზიტისას ბოდიში სიხდიდეს იმისთვის, რაც ჩვენ ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ მშვიდობიანი მოქალაქეების დასაცავად და არ ვაკეთებთ. სირიელმა ამბოხებულებმა ალეპოს მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე აიღეს. ინფორმაციას თავად ოპოზიციის აქტივისტები ავრცელებენ და ამბობენ, რომ ქალაქის შენარჩუნებას ხანგრძლივად მოახერხებენ. თუმცა ცნობილია ისიც, რომ ამბოხებულებს შეიარაღება აღარ ყოფნით. პარალელურად სირიის სახელმწიფო მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ ბრძოლებში ოპოზიცია მნიშვნელოვანი დანაკარგი განიცადა. სირიაში შეიარაღებული დაპირისპირება უკვე 17 თვეა გრძელდება. ალლაჰუ აკბარ. ისტიჰდაფ სალას კამაიმ. შვიდი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე მძიმედ დაშავდა პაკისტანში. ჩრდილო-დასავლეთით ბაჯაურის ოლქის ბაზარში ბომბი აფეთქდა. დაჭრილების საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა რამდენიმეს მდგომარეობა ახლაც მძიმეა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ამ დრომდე არავის აუღია. ცნობილია, რომ პაკისტანის ამ რაიონში ადგილობრივი თალიბები მოქმედებენ. პაკისტანელი პოლიციელების განცხადებით, ბომბი ჩადებული იყო ბაზრის ერთ-ერთ მაღაზიაში. აფეთქების შედეგად ახლო მდებარე 6 მაღაზია სრულად დაიწვა. აფეთქება დილით 10-ის ნახევარზე მოხდა. ჩვენ სახლში ვისხედით, როდესაც ძლიერი აფეთქების ხმა დავიდეთ. თვითმხილველები ამბობენ, რომ ერთი ადამიანი ადგილზე მოკლა, დანარჩენები კი ხარაში მდებარე საავადმყოფოს გზაზე გარდაიცვალნენ. არ ვიცი რა მოხდა. ჩემს მაღაზიაში ვიჯექი, როდესაც ძლიერი აფეთქება მოხდა. წარმოდგენა არ მორს რა მოხდა. საავადმყოფოში აცხადებენ, რომ დაღუპულთა რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს, რადგანაც რამდენიმე დაჭრილის მდგომარეობა კრიტიკულია. პაკისტანის ჩრდილო-დასავლეთით ნახევრად ავტონომიურ ოლქში ავღანეთის საზღვართან მებრძოლთა რამდენიმე ჯგუფი მოქმედებს. მათ შორის არიან პაკისტანელი თალიბები, რომლებიც ქვეყანაში ბოლო წლებში მომხდარი აფეთქებებზე არიან პასუხისმგებლები. ისრაელის თავდაცვის მინისტრი ეჰუდ ბარაკი დიდ სახელმწიფოებს ირანის ატომური პროგრამის შეჩერებისკენ მოუწოდებს. ის ამბობს, რომ როდესაც თეირანი ატომურ ბომბს შექმნის, უკვე გვიანი იქნება. ბარაკი აღნიშნავს, რომ ისრაელ შესაძლოა მოუხდეს მძიმე გადაწყვეტილების მიღებაც და ასეთ შემთხვევაში თელავივს საკუთარი თავის იმედი რჩება. ამასთან თავდაცვის მინისტრი დღესვე არაბულ ქვეყნებში რევოლუციებზე საუბრობდა. אני מודה היטב ומכיר לעומק. קרגת ויצי סירטולები და ირანის ბირთული იარაღის შექმნის ხელის შეშლას უკავშირდება, მაგრამ ის ნათელია, რომ თუ ირანის ბირთული პროგრამა მომწიფდა, სიტუაცია უფრო გართულდება. ეს იქნება უფრო საშიშით და ბევრად ძვირით. დაძგა ერთობლივი სასტრაფო მოქმედებების დრო. ირანის ბირთულ პროექტს ბოლო უნდა მოიღოს. ვინ მოაწყო ბულგარეთში ტერაქტი გაეროს უშიშროების საბჭოზე, ირანსა და ისრაელს შორის ურთიერთბრალდებები გაისმა. ოფიციალური თელავივი ებრაელ ტურისტებზე თავდასხმაში თეირანსა და ისლამისტურ დაჯგუფება ჰეზბოლას დანაშაულებს. ირანი ბრალდებებს უარყოფს და პასუხისმგებლობას ისრაელს აკისრებს. გასულ კვირას ქალაქ ბურგასის აეროპორტში თვითმკვლელმა ტერორისტმა ებრაელი ტურისტები ცავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ტერაქტს 5 ადამიანი ემსხვერპლა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. Such terrorist operation. მსგავსი ტერორისტული ოპერაციის დაგეგმა და განხორციელება იგივე რეჟიმ შეეძლო, რომლის ისტორიაც სავსეა სახელმწიფო ტერორისტული ოპერაციებითა და მკვლელობებით, რომელსაც ვიწრო პოლიტიკური მიზნები აქვს. შემიძლია ამ გამორჩეულ საბჭოს წარუდგინო ბევრი მაგალითი იმისა, თუ ეს რეჟიმი ბოლო 10 წლეულების მანძილზე საკუთარ მოქალაქეებსა და უდანაშაულო ებრაელ ხალხს როგორ კლავდა. 18 წლის წინ ბუენოს-აირესში არგენტინულ ებრაულ ცენტრში ბომბი აფეთქდა, რასაც 85 ადამიანი შეეწირა, ასობით კი დაშავდა. მომხდარზე პასუხისმგებელი ჰეზბოლა და ირანის ისლამისტური რესპუბლიკა იყო, რომელიც ამ ორგანიზაციის წევრია. წინაკვირას კი ბულგარეთის ქალაქ ბურგასში ტერორისტმა ისრაელიდან ჩასული ტურისტების ავტობუსში თავი აიფეთქა. 6 ადამიანი, მათ შორის ფეხმძიმე ქალი დაიღუპა. 30-ზე მეტი კი დაშავდა. ახლაც პასუხისმგებლობა ირანსა და ჰეზბოლას ეკისრება. მიტრომნე ოფიციალური ვიზიტით ლონდონშია შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი ლეიბორისტული პარტიის ლიდერ მილიბენცა და ყოფილ პრემიერ-მინისტრ ტონი ბლერ შეხვდა. ასევე დაგეგმილია აუდიენცია პრემიერ დევიდ კემერონთან. მიტრომნე ოლიმპიური თამაშების გახსნასაც უნდა დაესწროს. ლონდონიდან რომნიჯერ ისრაელში, შემდეგ კი პოლონეთში გაემგზავრება. ექსპერტები რესპუბლიკელის უცხოურ ტურნეს მასსა და ობამას შორის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით გასხვავების დემონსტრირება დაფასებენ.
ბასმანის სასამართლომ ქსენია სობჩაკს 12 ივნის მისი სახლის ჩხლეკისას ამოღებული 1.5 მილიონი ევრო არ დაუბრუნა. სასამართლომ გადაწყვეტილება ასე ახსნა. ის არ არის დარწმუნებული, რომ სობჩაკი ამ თანხას მასობრივი არეულობისთვის არ გამოიყენებს. სობჩაკის ადვოკატი გადაწყვეტილების გასაჩივრებას მოსკოვის საქალაქო სასამართლოში გეგმავს. შეგახსენებთ, რომ თვენახევრის წინ ტელეწამყვანისა და ოპოზიციის რამდენიმე ლიდერის ბინებში ჩხრეკა ჩატარდა. ოპერაცია 6 მაისის აქციაზე მასობრივ არეულობის საქმეს უკავშირდებოდა. უკრაინული მოძრაობა ფემინას წევრი ისევ გაშიშვლდა. აქტივისტმა დღეს კიევის ბორისპოლის აეროპორტში აქცია მოაწყო. ის განიდევნეს ყვირილით შეეცადა უკრაინაში ჩასულ რუსეთის პატრიარქ კირილთან მისულიყო. მოძრაობის მიერ გავრცელებულ პრესრელიზში ნათქვამია, რომ გოგონა ცდილობდა რუსეთის პატრიარქის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებისა და ანტიპუტინურ გამოსვლებში უკანონოდ დაკავებული აქტივისტი ქალების გამო პროტესტი ღიად გამოეხატა. ფემინას აქტივისტი გოგონა კირილთან მილიციამ არ მიუშვა და იქვე აეროპორტშივე დააკავა. პრესასთან კი კირილი მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. Храни вас всех Господь. Хмертма даглоцот. Упалма далоцос украинელი ხალხი და უკრაინა. Хмертма დაგიფაროთ ყველანი. ლონდონის ოლიმპიადის ორგანიზატორები ჩრდილო კორეისა და სამხრეთ კორეის დროშების აღრევის გამო ბოდიშს ეხტიან გლასგოს ამდენ პარკის სტადიონზე ჩრდილოეთ კორეისა და კოლუმბიის ფეხბურთის ქალთა გუნდის თამაშის დაწყებამდე. მონიტორზე შემთხვევით სამხრეთ კორეის დროშა გამოჩნდა. ფეხბურთელებმა კი პროტესტის ნიშნად სტადიონი დატოვეს. ამ ინციდენტის გამო ოლიმპიადის პირველი თამაში 1 საათის დაგვიანებით დაიწყო.